ქართულ სკოლაში შემიყვანეს და ენა ქართულად დავიდგი. მაგრამ ჩემთვის უნივერსალური სალაპარაკო მაინც ხელოვნების ენა. ჩემი განწყობის გადმოცემა გიტარაზე, უკულელეზე ან ფორტეპიანოზე დაკვრით მირჩევნია. ხო, უკვე 10 წელია რაც კიდევ ერთ ჯადოსნურ ენაზე მეტყველებ. ქართულ ცეკვებს ცეკვავ. არ ვიცი 5 წლის შემდეგ ვინ ვიქნები, იქნებ მსახიობი ან კომპოზიტორი, მაგრამ ზუსტად ვიცი ხელოვნების იქით გზა არ მაქვს. მე ჯულიეტა მანუკოვი ვარ და სტუდენტობისათვის ვემზადები.